სიტყვის აკადემია მშობლებისთვის იწყებს ძალიან საჭირო და მნიშვნელოვან შეხვედრების ციკლს. ამ შეხვედრების ფარგლებში მე მშობლებთან ერთად ვიმუშავებ, როგორ შევაყვაროთ ჩვენს შვილებს წიგნი, როგორ ჩავანაცვლოთ გაჯეტები წიგნით, ისე რომ პროცესი არ იყოს სტრესული, დამთრგუნველი და საბოლოო ჯამში კი არ შეზიზღდეთ კითხვა, კი არ გაბრაზდნენ, სულ პირიქით შეუყვარდეთ კითხვა, კითხვისაგან მიიღონ სიამოვნება და საბოლოო ჯამში კარგ მკითხველებად ჩამოყალიბდნენ. შეხვედრების დროს ინდივიდუალურ ისტორიებს, ამბებს განვიხილავთ და პრაქტიკულად მივალთ იქამდე, რომ ვიპოვოთ ის მნიშვნელოვანი გასაღები ამ პრობლემის, რომ ბავშვები გავხადოთ და ვაქციოთ ტექსტების აღმომჩენებლად, მკითხველებად და საბოლოო ჯამში შემქმნელებადაც კი. შეხვედრების დროს მშობლებს ექნებათ საშუალება იყვნენ არა მხოლოდ მსმენელები, არამედ პროცესი თავადაც წარმართონ, თვითონ ჩაერთვენ დისკუსიებში, არგუმენტირებულად ვისაუბროთ, ვნახოთ პატარა ფილმებიც, ვიმსჯელოთ და თითოეული მათი ინდივიდუალური პრობლემებიც განვიხილოთ და ერთად მივიდეთ სწორ რეცეპტამდე.